მოგესალმებით ეთერშია გადაცემა სპორტის დაფა. დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები არიან ზაზა ნადირაძე და კახალომიშვილი, მწვრთნელი ნაკრების. ზაზა ნადირაძე კი გახლავთ, როგორც უკვე იცით, მსოფლიო ჩემპიონატის ვერცხლის მედალოსანი, თუმცა სანამუშველოდ ჩემს სტუმრებს გავესაუბრებოდი, ძალიან სასიამოვნო ინფორმაციას გეტყვით. ერთს, რომ ვაჟა მარგველაშვილმა დღეს მოიპოვა ბრინჯაოს მედალი, ჩვენ შეგვიძლია ახლა ამ ორთაბრძოლის კადრებს მივადევნოთ თვალყური. ოსაეკომით დაამარცხა კიმი, კორეელი მეტოქე. მანამდე ძალიან კარგი ტურნირი ჰქონდა ზოგადად ვაჟა მარგველაშვილს. ნახევარფინალში იგი ძალიან ძლიერ აბესთან, იაპონელ სპორტსმენთან გამოეთიშა ოქროს მედალისათვის ასპარეზობას, თუმცა მანამდე დაამარცხა მოქმედი ჩემპიონი, ასევე კორეელი იანი მეოთხედ ფინალში, რასაც არავინ არ ელოდა და ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი სენსაცია იყო. ასე რომ პირველი მედალი ზიუდო მსოფლიოს ჩემპიონატზე, პირველი ქართული მედალი უკვე შედგა. ვაჟა მარგველაშვილმა მოიპოვა ბრინჯაოს მედალი. ახლა კი დაუბრუნდეთ ჩვენ სტუმრებს. ზაზა, პირველი კითხვა, რა თქმა უნდა, შენთან მექნება. ვერცხლის მედალი ძალიან კარგი შედეგია, თუმცა დარწმუნებული ვარო პირადად ჩვენ გულშემატკივარზე უფრო გულდაწყვეტილი იქნები ამ შედეგით. ოქრო ძალიან გენდობოდა. როგორ შეაფასებდი ამ გამოსვლას? რა თქმა უნდა, ყველა სპორტსმენისთვის არის მიზანი ოქრო, ოქროს აღება. მაგისთვის ემზადება ყველა უმაღლეს შედეგის დადოს, მაგრამ ჩვენ ამ სიტუაციაში ცოტა რომ გქონდა, რომ მომზადებულიყავით კარგად და რა ვიცი, თუ რაღაც ორი თვე მოვემზადეთ კარგ პირობებში და თურმე არ აღმოჩნდა საკმარისი იმისათვის, რომ მაქსიმალურ ფორმაში შევსულიყავი და მე ვგრძნობ, რომ არა ვარ მაქსიმალურ ფორმაში, ეს არ არის ჩემი პიკი. მაგრამ რა თქმა უნდა, გულდასაწყვეტია, მაგრამ რა თქმა უნდა, მაინც ერთის მხრივ არის სასიხარულო, იქიდან გამომდინარე, რომ ეს არ არის ჩემი მაქსიმალური. და რა ვიცი, ვფიქრობ, რომ მაქსიმალურს ოდესაც გავაკეთებ, იქ უკვე აღარ იქნება იქ მედალზე ბრძოლა, იქ იქნება უკვე ოქროსთვის ბრძოლა. პირველი ადგილი. რა თქმა უნდა, ხოლმე პირველი. ბატონო კახა, მოსამზადებელ ეტაპზე ალბათ ცალკე უნდა ვისაუბროთ. ბოლო ორი თვე ზაზა ემზადებოდა ბელორუსიაში, თუმცა მანამდე საქართველოში ემზადებოდა. რო განვიხილოთ ეს მოსამზადებელ ეტაპი, რამდენად კარგი გამოვიდა თავიდან ბოლომდე, ჯერ საქართველო და შემდეგ ცალკე ვისაუბროთ უკვე ბელორუსიაზე. მომზადება უფრო ცოტა ადრე დავიწყეთ ჩვენ აზერბაიჯანიდან. უფრო ცოტა პირველი შეკრება ჩავატარეთ ბაკურიანში, შემდეგ აზერბაიჯანში. ორივეგან კარგი პირობები იყო, მაგრამ უკვე ბაზალებზე სიონში პირობები არ არის რა, ისეთი პირობები, როგორიც ჭირდება მსოფლიო ჩემპიონის მომზადებას. ამიტომ გადავწყვიტეთ, მოვიძიეთ ახლა მეგობრებით და ბელარუსიას დაუკავშირდით და თხოვე მეგობრებს, მწვრთნელები არიან, რომ უბრალოდ არ შემეთ, მე არ მეცალა და მე არ შემეთ, რომ გუნდის დატოვება და მარტო ზაზასთან წასვლა. ყველაფერი კარგად გამოვიდა. ახლა ბელარუსიაში აღარ ვიტყვი, იდეალურია თვითონ პირობები, ყველაფერი ადგილზეა და თან მწვრთნელებიც კაი ჯგუფი, ძალიან ძლიერი ჯგუფია მწვრთნელების და ისე მოხდა, რომ მერე მეც შეუერთდი მათ და ყველაფერი კარგად გამოვიდა ბოლო ეტაპზე. ზაზა, ვისაუბროთ შენი აზრით საინტერესოა ბელორუსიაში მოსამზადებელ ეტაპზე. ჩვენ გადაცემის დაწყებამდე იგივე კვებაზე ვსაუბრობდით, იგივე იმაზეც, რომ თქვათ, კვირაში ორჯერ გამოწმებდნენ თუ რა აკლდა შენ ორგანიზმს, რა გამოცდილება მიიღე როგორც სპორტსმენმა აი ამ მოსამზადებელ ეტაპზე. ანუ როგორც ახლა მე შევამჩნია იქ, როგორც ვემზადებოდი და როგორც თვითონ ის იქ უმწვრთნელობა ამიხსნეს, იქ იმის გარეშე ვერსაით ვერ წახვალ, იმიტომ რომ სწორედ ის ექიმები იყვნენ, როგორც გამოწმენ კვირაში ორჯერ, თუ რა საკვები გჭირდებოდა, თუ როგორ ფორმაში ვიყავით, გადაღლა იყო თუ კიდე შეგვეძლო რამის დამატება და რა თქმა უნდა აქედან გამომდინარე წერდა გეგმას და აქედან გამომდინარე ვარჯიშობდი. მე თვითონ მიკვირდა, იმიტომ რომ რაც საქართველოში რასაც ვაკეთებდი 10 დღეში, იქ ფაქტიურად ერთ დღეში გამომდიოდა ის აჩქარებები და ვაკეთებდი ისე, რომ კიდე გავაკეთოთ, არ არის პრობლემა, მეთქი ბოლოს ეუბნებოდი, მაგრამ რა თქმა უნდა ყველაფერს თავის საზღვარი ჰქონდა ვარჯიშზე და რო ქონდა დაწერილი, რომ ეს უნდა გავაკეთოთ, ვაკეთებდი ყველანაფერს ხუთიანზე, რა თქმა უნდა. და რა ვიცი, მაგრამ ყველაფერმა ამან შედეგი გამოიტანა და სწორედ ის არის, რომ გეგმა იყო, რა ვიცი, იდეალურად დაწერილი და რა ყველანაირად ავითვისე და გავაკეთე ის, რასაც მეუნებოდნენ და მივედით ამ შედეგამდე. უკეთეს შეიძლებოდა, რა თქმა უნდა, უბრალოდ სწორედ ის არის, რომ ორ თვეში ვერ მოემზადები და ვერ მოუგებ, ვთქვათ, ისეთ ადამიანს, რომელიც იყო ეს კოზირი, იმიტომ მოქმედი მსოფლიო ჩემპიონი არის, ევროპის მრავალგზის პრიზიორი და ფიზიკურად არის ძალიან უძლიერესი. ჩემი მეგობარი არის და მოგვიწია იქ რამდენიმეჯერ ერთად ვარჯიში და იქ უკვე
შევატყე რომ ერთ-ერთი მოწინააღმდეგე იქნებოდა ოქროსთვის ეგ იქნებოდა და სიმართლე გითხრათ სტარტზე რო დავდექით გვერდი-გვერდით ვიდექით და მე სულ მაგას უყურებდი დისტანციაზე მასზე მქონდა გათვლა და თვითონაც ბოლოს რა მოვიდა და ვილაპარაკეთ მე სულ შენ გიყურებოდი მთავარიო შენთან დიდი არ წამეგო სტარტზე რო და რა ვიცი მე კიდე იმას ვეუბნებოდი რომ მეთქი აი სწორედ აგერ ცდილობდი რომ გამესწრო ბევრი ეს პერიოდი უსწრებდი კიდეც ახლა ესე შეუიარაღებელი თვალით რაც ჩანს ასწრებდი რაღაც მომენტში ჩემ ცოტა მარცხნი გამეხვიანავი და რა თქმა უნდა ექსიჩქარი დავკარგე მაგ დროს გამასწრო და უკვე შევედით ფინიში რა ვიცი შევიდა სიჩა აი ეს ბოლოსაც ამაზე საუცილებლად ცალკე უსაუბროთ ბოლოს როდესაც გადმოვარდი შენ დავიდან ესეც ალბათ პრაქტიკულად ყველა აკეთებს ამას ფექს კრავს ბოლოს რომ ოდნავი ბიძგიმიცეს თუმცა შეძლიერათ მოგივიდეთ აი ახ მე რა თან ისეთი სიტუაცია იყო რომ მაქსიმალურად ვიზა აი ყველანაირად დავიხარჯე უკვე დაჭიმული ვიყავი ყველანაირად კუნთები დაჭიმული მქონდა გული აჩქარებული სულ თქვაც რა თქმა უნდა ცოტა ცუდად მქონდა და кай გულიანი ესე თქვა ჩაიდო მაგავალკეთი და გულიანად გავისრული ნავი წინ რაც თავარია ნავი დავაფიქსირე ფინიშის ზოლზე დიდი სიჩქარით და მე უკვე გინდ ჩავარდი კიდე რა ვიცი გინ ცურაში გამოდი კიდე სარკე შეჯიბზე და რა ვიცი იქ რო ჩავარდი რა თქმა უნდა წყალი თბილი იყო მაგრამ ამს გახურებული და დაჭიმულზე მაინც რაღაცნაირად არ მესია მოვნა ეს მაინც ესეთი წყალის ვთქვათ რომ ну ვიროვიგძენი კუნთები ეგრევე გამიცივდა და არ არის რაც სასიამოვნო და კი დაინახეთ კადრებში არც მივეხმარე იქ რომ ამომიტან ეს ნავში და დამდეს და მე უკვე მოვედი ცოტა ხასიაზე და რა თქმა უნდა უკვე ყველაფერი დადგა თავის ადგილზე ვადო კახა 0.2 წამი იყო მხოლოდ და მხოლოდ 2013 წამი ჩამორჩენა კოზირთან ჩვენ გადაცემის დაწყებამდე ვისაუბრეთ ამაზე, აი რა არის საჭირო ამ 0.2 წამის აღმოსაფხვრელად, აი ამ ჩამორჩენის აღმოსაფხვრელად. ისე და ისე მონდომებული ვარჯიში, ისე კარგი პირობების შექმნა, აი ახლა ვილაპარაკეთ 2 თვე იდეალური პირობების შექმნა ზაზას. ალბათ 4 თვე რო ქონიყო იდეალური პირობა 1 ან 0.1 ან 0.2-ს გაუმჯობსებდა ყველაფერს და იქ უკვე მეათასადები უკვე თვითონ უნდა გადაეწყვი და კოზისთან როგორც იქნებოდა და აი ეს ყველაფერი პირობები ახლა არ გვითქვია რო ჩავიდა ზაზა პირველად ბელარუსიაში პირველი რაც იყო ვარჯის რო გავიდა და პულს მაღალი ქონდა წაიყვანა შესამოწმებლად და გადაღლილი იყო გადაღლა როგორც მე მითხეს რომ არასწორი კვება და გადაღლა ახლა ვერ დამაბრალებ ამ გადაღლას ბერ ვარჯის იმიტომ რომ როგორც სწორი კვები დაიწყო დაურეგული თვითონაც აღიარა რომ 10-მდენ ვარდის აკეთებდა იქ და არანაირი დაღლა პირიქით უფრო და უფრო მეტი უნდოდა და გადაღლილი იყო სპორტსმენი და მე გადაღლილს მე დაემატა რომ გაცივდა და ევროპის ჩემპიონატის წინ მე იმასაც ვფიქრობდი რომ გამოსულიყო ზაზა თუ არა ევროპის ჩემპიონატზე მაგრამ გადაწყვეტილება მივიღეთ რომ გამოსულიყო და ერთ კვირაში ისეთი აღდგენა გააკეთა машин ნახევარფინალში გაუჭირდა ნახევარფინალი და ფინალში გადასვლა მაგრამ ფინალში მობილიზება გაუკეთა რაც აქ ამას კარგი ერთი ხასიათი შეჯიბრეს უ სხვანაირი ხდება და მობილიზებას უკეთებს თავისო რამანაც ალბათ ის ორი მიასედი მაშინ დაგარგე იმავად ყოფილი ამ გადაღლამ და თავის დროზე ყველაფერი როცა იქნება მე მგონი ეს ორი მიასედი არაფერი არ იქნება ეს თქვენ შეხვდით სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრს ბატონ ტარიალ ხეჩიკავსკის ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ მისი კომენტარი და შემდეგ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში უკვე სტუმრებთან ერთად. ერთი წლის თავზე ჩემს აღში მოგავრებული არის ვამის. და მეორე არის ადგილის დროკო. ზაზას პროგრესის სახეზეა. ევროპის ბრინჯას მედალი გადაცვალა სოფლიოს ვერცხლის მედალზე, რა თქმა უნდა, თითო ჩვენთანაც გვახარებს მისი პროგრესი. და ჩვენ დარწმუნებულართო ზაზა ამ თარში მოიპარგლება მას აქვს ყველა პირობა იმისა მათ შორის სავარჯიშო ბუნებრივია მომზადების მწვრთნელთა შტაბი ყველაფერს აკეთებს რომ ეს ვერცხლის გადაცვლა შემდგომში ოქროზე და ის რომ ჩვენ უკვე ყავს სოფლის ვიცე ჩემპიონი ძალიან ბევრს ნიშნავს ყავს იმედი და მასთან ერთად ძალიან ბევრი ახალგაზრდა ნიჭიერი სპორტსმენი მოდის და ბუნებრივია ამ სპორტის სახეობას აქვს განვითარების ძალიან დიდი პერსპექტივა დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში ზაზა ნუ ვერცხლის მედალი ობიექტურად არის ძალიან კარგი შედეგი დარწმუნებული ვარ რომ სათანადო პირობების შემთხვევაში წინ
ოქროც მეორია. ახლა მინდა ვისაუბრო ოლიმპიადაზე, რომელიც დღეიდან საკმაოდ შორს არის, თუმცა როგორც ვიცით, შენს დისტანციაში ოლიმპიადაზე აღარ არის შეჯიბრი, ან მოიგეს და 1000 მეტრიანი დისტანცია მხოლოდ და მხოლოდ. დაიწყე თუ არა ამ დისციპლინისთვის მომზადება და აპირებ თუ არა, რა თქმა უნდა, ოლიმპიადაზე გამოსვლას? რა თქმა უნდა, ვაპირებ, ანუ ჯერ დამიწყე, იმიტომ რომ წელს მინდოდა 200 მეტრზე ის შეცდომა გამომესწორებინა, რაც ოლიმპიადაზე დაუშვი. Да გამოვასწორე და რაღაც შეიძლება თქვი ისეც რომ ოლიმპიადაზე შემეძლო კიდევ რომ კარგად გამოსულიყავი და რა თქმა უნდა ეხა დავიწყებ 1000 მეტრზე მზადებას ფიქრობ სისტემატიური შეკრებებით რა თქმა უნდა იქაც არანაკლებ შედეგს დავდებ იმიტომ რომ არ არის ისე რომ მე 200 მეტრზე დავდივარ და ვсё მეტი აღარ შემელია არსაც სიარული იმიტომ რომ მაგ ტექნიკა ტექნიკის ხარჯზე დავდივარ და ის შედეგებს ვაკეთებ იმიტომ რომ ფიზიკურად ხა ჩემს კონკურენტებზე არანაირად ძლიერი არ ვარ რომ შეხედონ თასავით ბიჭები არიან და რა თქმა უნდა ტექნიკის ხარჯზე დავდივარ ესე იგი და 1000 მეტრზე სწორედ ტექნიკა არის საჭირო და უკვე კუნთს ჩაულებრივად შეგიძლია შეუცვალო თავისი სტრუქტურა გადაიყვანო გზელ დისტანციებზე და რა თქმა უნდა იქ თუნდაც შეგიძლია შეცვალო გააუნჯობესო და ეს უკვე ვარჯიშებიდან გამომდინარე აქვს. და რა ვიცი, ფიქრობ რომ რა თქმა უნდა შედეგიც კარგი იქნება. ბატონო კახა, დაძამისაუბრა სხვადასხვა სპეციფიკაზე 1000 მეტრის და 200 მეტრის. იგივე როდესაც დაიწყებს 1000 მეტრიან დისტანციაზე ვარჯიშს ზაზა უკვე ადგება თუ არა 200 მეტრიან დისტანციაში, რა თქმა უნდა ამ დისტანციაში მაინც გამოვა ზაზა ევროპის და მსოფლიო ჩემპიონატზე. ზაზას ახლა ჭირდება 1000 მეტრაზე რო კარგად გამოვიდეს გამძლეო. დანარჩენი ყველაფერი აქვს. გამძლეობას თუ დაუმატებს იმ 200 მეტრას უფრო უკეთესადაც გამოვა. არაფერი პრობლემა არ არის მან. ბოლოსკენ მივდივართ უკვე ჩვენი საუბრის სამომავლო გეგმებზე რომ ვისაუბროთ. არის თუ არა წელს დიდი ტურნირი რამე დარჩენილი, სადაც ზაზა გამოვა ან ქართველი სხვა სპორტსმენი ამ სახეობაში? წელს აღარაფერი, ესე ვთქვა, კულმინაცია არის ხოლმე მსოფლიო ჩემპიონატი, სეზონი დამთავრდა. უკვე ვფიქრობთ ცოტას დაისვენებ ზაზა და უკვე ვფიქრობ უკვე მომავალი წლისთვის მომზადებას, უკვე მომავალ წელს სალიცენზიოები იწყება იმ ევროპის ოლიმპიურ თამაშებზე და შემდეგ გადადის უკვე ყოველი წელი სალიცენზიო ესე ვთქვათ და უკვე წელს აუცილებლად უნდა დავიწყოთ ოღონდ პროულად და თავის დროზე დავიწყოთ მომზადება და ეს არ არის მარტო ზაზაზე აქ ლაპარაკი, ყავს რამოდენიმე სპორტსმენი, რომლებიც როგორც ზაზაზე ნერვიულობთ და ფიქრობთ რომ ოლიმპიადაზე უნდა მოხდეს, ის ზაზა მარტო არ იქნება იმ ოლიმპიადაზე, ამას გეუბნებით მე. ძალიან კარგი, ძალიან კარგი, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისათვის. კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ მართლაც უდიდეს წარმატებას და კიდევ უფრო დიდ წარმატებებს გისურვებთ მომავალში. კიდევ ერთხელ მადლობა სტუმრობისათვის. გადავიდეთ მომდევნო თემაზე, როგორც გუშინ მოგახსენეთ, ნიკოლოზ ბასილაშვილი დაუპირისპირდა ამერიკელ ჯარედ დონალდსონს და დამარცხდა სამწუხაროდ სინცინატში ხელმეორედ იგი ამერიკელ მეტოქესთან. მსოფლიო რეიტინგში 51 ადგილზე არის ჯარედ დონალდსონი, ნიკას უსწრებს და ამჯერად 4 სეტში მოახერხა მან ნიკას დამარცხება და არა საკმაოდ კარგი ბრძოლა გაუმართა არა და მას ქართველმა სპორტსმენმა. პირველი სეტი მან 6-0 დათმო, შემდეგ 6-4 მოიგო, შემდეგ უკვე თანაბარი ორთაბრძოლა მიდიოდა და ბოლოს სეტი მან მეოთხე სეტი დათმო 7-6, ასე რომ ნიკოლოზ ბასილაშვილი კიდევ ერთხელ გამოეთიშა ამერიკის ღია პირველობას. იგი მეორედ გამოვიდა ამ ტურნირზე და სამწუხაროდ ჯერჯერობით შეხვედრა არ მოუგია მას ამერიკის ღია პირველობას. სოფლიოს ყოფილმა პირველმა ჩოგანმა მარია შარაპოვამ მოიგო თავის პირველი შეხვედრა ამერიკის ღია პირველობაზე, თან მოუგო მსოფლიო რეიტინგის მეორე ადგილოსანს ჰალეპს. ანგარიში ასეთი გახლდათ 6-4, 4-6, 6-3 სამ სეტში დაამარცხა მან მეტოქე. მოცემულ მომენტში შარაპოვა 156 ადგილს იკავებს მსოფლიო რეიტინგში და როგორც ეგრეთ წოდებული ვაილდ კარტით მოხვდა ამერიკის ღია პირველობაზე. ხედავთ მის ემოციურ აღნიშნას ამ გამარჯვების, თამამად შეიძლება ითქვას, რომ შარაპოვა დაბრუნდა. შარაპოვას მოგეხსენებათ, აკრძალული სუბსტანციის გამოყენების გამო აკრძალული ჰქონდა, დისკვალიფიკაცია ჰქონდა საკმაოდ ხანგრძლივი მიღებული, რომლის ვადაც შეუმოკლეს გასაჩივრების შემდეგ და დაბრუნდა, მოკლედ შარაპოვა დაუბრუნდა დიდ ჩოგბურთს. გადავიდეთ მომდევნო თემაზე, რომელიც უკვე საფეხბურთოა და ეხება ახალგაზრდულ ჩემპიონთა ლიგას. საბურთალოს მეტოქე გაირკვა და იქნება ეს გუნდი ბურასპორი.
Bursaspori, პირველ შეხვედრას საბურთალოელები 27 სექტემბერს გამართავენ მეტოქესთან, ხოლო ამ წყვილის გამარჯვებული კი მომდევნო ეტაპზე შეხვდება ისრაელის მაკაბის და სერბეთის ბროდარაცის გამარჯვებულს. Და დღის ბოლო, ასე ვთქვათ, სიახლე ეხება ევრობასკეტს. ილია ზუროსმა დაასახელა საქართველოს ნაკრების 12-ეული. Და ისინი რა თქმა უნდა უკვე გაიმზნავნენ და ჩასულები არიან ისრაელში. Შეგვიძლია თქვათ ისიც, თუ ვინ იქნებიან ჩვენი მეტოქეები ბეჯგუფში: ლიტვა, ისრაელი, იტალია, გერმანია და უკრაინა. ძალიან დიდი სანერვიულო ამბავი გველის წინ. საქართველოს ნაკრების მიზანი რა თქმა უნდა არის ჯგუფიდან გასვლა და უკვე პლეიოფში თამაში სტამბულში, თურქეთში, სადაც მერე უკვე შევხედავთ თუ რა შედეგები გვექნება. ახლა კი თქვენს ეკრანებზე სწორედ ის შემადგენლობაა, რომელიც ისრაელში გაემგზავრა ის 12-ეული ილია ზუროსის მიერ არჩეული. დღეში იწყება ის, რისთვის ვემზადებოდით. ყველაფერი კარგად გაიარა, ყველაფერი კარგად არის. არავის არ აწუხებს ტრავმები და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და რა თქმა უნდა ადრენალინი იზრდება და იმედი მაქვს, რომ ეს ადრენალინი იქნება ჩვენთვის პოზიტიური და ეს ევროპის ჩემპიონატი დავიწყებთ მოგებით. საბოლოო სახე ჩამოვიდა ნაკრები, ბოლო, ანუ ბოლო 12 კაცი აირჩია მსხვერპლმა, ჩამოვედით, რა თქმა უნდა ქართული მგზავრობა იყო, ცოტას დავისვენე, პირველი ვარჯიში გვექნება დღეს. Და დავიწყოთ უკვე ბოლო დეტალებზე მზადებას პირველი თამაშისთვის და იმედია, რომ წარმატები დავასრულოთ. ეს იყო ბოლო სპორტული ინფორმაცია, რომლის გაცნობაც მე დღეს თქვენთვის მოვასწარი. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.